Ჩვენ ახლა გვატყობინებენ, რომ პარლამენტში მიმდინარეობს დედაშუს რო არ აიყვანს ისეთი ბათქი კვირას. მსხვერპლი თუ არის ამ ბათქი? არა, არა, სამწუხაროდ არ არის მსხვერპლი, თუმცა რამდენიმე დეპუტატ შეეწერა როგორც მიუხვდი. იმედის კვირის დამთავრებისთანავე. ანი მიროტაძეს ჰქონდა ყველაზე კარგი ფეხები. Mă ცოტა ეს ღიპი მაქ ეთქობა და ბაკი მეც მაქ არ არის. ხო და დავიგდო. მიხაილო რა ექსპერტი მალე არის დამიძახი. კარდინალსკი მალარსკი. Modi, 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 modi. Modi da do, aruan mato. Ca jarot mi marta, usu pashus ro moides chvetna shouli. Ganchadebistvis movitkhos sitqva da autsileba damasitqva. Shalvaramishvili show imedze.